Tito din vața de drală, mi-e rămas ane. Dar tu ești așa strâng de mă. Mereu din ană fisa, vițin ană fără. Cven, va birept? Samo calaco da un morci e brevis, mokve de bis dați e pas. Ahali, sahau, ha, motla oba. Samo a venea smot, ha, unea cheli su vlebi sinace. Ce usrule bloba. Gana birobeți, masobri da un morci le bloba. Ceni omi ari samo calaco țină agam de goba. Daem solo cola to cine am de gomasi ce nu da gaftat parto pronto. Ეს დეჟავუს ეფექტი ნამდვილად არ არის. ორივე შემთხვევაში 20 ივნისია. განსხვავება წლებში და გამომსვლელებში. შეკრების უცნელი ადგილიდან უცნელი მოწოდებით. თუმცა სამოქალაქო დაუმორჩილებლობისთვის ნიადაგი არ არსებობს და ვერ შედგა. მაშინაც კი, როცა სახელმწიფო გადატრიანების და ესკალაციის თვალსაჩინო მცდელობა ვიხილეთ. Mașinderis mzgavsat celsat Rustavelis gamzirze mokalakeebi gulcrpeni motivit cheikribnen. Ganskhovebuli politikuri gemovnebis adamianebis ertobam Evropas umtavresi gzavnili gadasca. Kartveli khalkhis archevani da evropul ojakhshi gatsevrianebis survili. Politicosebi tribunis migma aghmochdnen, tumtsa mati satkmeli mattan apelirebulma spikerebma sakuter tavze aktsiis mitsuruls mains aighes. Tsveni valia dges, rom es khelisupleba chamovasharot khelisuplebas, imito rom is ari kremlis mona, imito rom mas ag uqvars tsveni kveqana. Arts opozitsiurma liderebma damales rom konsultatsiebi mattan shedga da protseseps kulisebidan martaven. Da organizebas shekhmarebit anu konsultatsiebs ma Nu konsultatsiebs sheileba kara konsultatsiebshi bunebrevia monatsileoba es tavistavadi da bunebrevi protsesits aris. Თავრობის გადაყენების დაუღალავი და ხშირ შემთხვევაში უსაფუძვლო მოთხოვნა. ეს მაშინ, როცა ევროპისკენ მიმავალ გზაზე ევროპა დეპოლარიზაციას გვრთხოვს. Უფრო მეტიც, 12 რეკომენდაციიდან დასავლელმა პარტნიორებმა პოლარიზაციის შემცირება პირველ პუნქტად ჩაწერეს. ევროპული დავანების შესრულების აუცილებლობა გაიაზრა და პასუხისმგებლობა სრულად საკუთარ თავზე აიღო მთავრობა. დეპოლარიზაციის შესრულების აუცილებლობიდან გამომდინარე კი მართლმა გუნდმა ოპონენტებთან კონსტრუქციული დიალოგი მზაობა გამოთქვა. Ჩვენ ყოველთვის მზად ვართ კონსტრუქციული დიალოგისთვის. Ეს რა თქმა უნდა უნდა ხდებოდეს ნორმალურ, მშვიდ, კონსტრუქციულ ჯანსაღ ვითარებაში. Პირველი მუხლი, პირველი პირობა, რაც ეხება პოლარიზების დასრულებას, მათი ვალდებულებაც არის, მათი პასუხისმგებლობაც არის და მას მარტო მართველი გუნდი, მართველი პარტია და თავრობა ვერ განახორციელებს, მე მჯერა ისინი დააყენებენ საკუთარ ამბიციებს, საკუთარ სურვილებს, საკუთარ პირად მიზნებს ქვეყნის ინტერესებზე დაბლა. Razet დაუყოვნებლივ უარი მიიღო ოპოზიციის რადიკალური ფრთისგან. Სააკაშვილის მითითებით მოქმედმა ოპოზიციამ, როგორც ევროპელი პარტნიორების ისე პრემიერ-მინისტრის ინიციატივა ასე თარგმნა. მეკუთვნება საქართველო დეკემბრამდე მივა ის როგორც უნდა მივიდეს. აქციების ფონზე ბატონო. აქციების ფონზე რა თქმა უნდა ძალიან რადიკალური აქციების ფონზე ჩაწერილი დეპოლარიზაციის გამო აქციები არ უნდა იყოს რადიკალური ეს დაივიწყონ. Unde ai fost, la cum am dat? Primul rând, musulmane, v-am fost la rândul condus, ai să trăiești rogul ce îndoi, dar da, dacă nu ai am cerul și ro, e că am și de zahară, are noi, dar și de zahară, noi, dar să ne rog, iric. Mica unde ai fost, de pe pe? Mi-a mit o bari, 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 mi-a mit Sana, civilizabil გამოსავალი არის ქმნა, civilizabil გამოსავალი არის რიგარეში არჩენა. Არ მოუდგენელია მათი ასეთი ლოგიკა. Არ შეიძლება ამ ლოგიკას რაიმე სერიოზული ანალიზი დაეფუძნოს. Იქიდან გამომდინარე, თუ მართლა ვინმე სამი უნდა ევროპულ გზაზე, ამ შემთხვევაში პირველ პუნქტზე უნდა იზრუნოს პირველ რიგში, იქიდან გამომდინარე, რომ მხოლოდ ეს არის მასზე და მათზე დამოკიდებული. Მაგრამ როდესაც ჩვენ იმაზე ვლაპარაკობ, რომ გასაგებია ევროპულ დროშას ამფარებული ხალხი გავიგეთ, ეფარებია და ხანდახან ცდილობენ ნაკლები წარმატებითაც. Მაგრამ თუ გადავხედავთ ყველაფერ დანარჩენს, შედეგიდან გამომდინარე უნდა მივიჯეროთ, ხო? მეამიტი ხო არავინ არ არის მართლა. შედეგიდან გამომდინარე ყველა მათი საქმე არის ანტიევროპული.
Tu Europoli davane bispirnat la cesrune bamat interesia, mașin rat omuari. Amaze pasuhi integmis gamuaș care au ebam gasa, romelit sucue, od da od hivnis de agegmil acțiam de gai șipra. Proța od siunisis muhti da șecrebil tera odenoba i se ve ime de bodet. Tu ești moțemuloba, dar trebuie să ratăm gata să simi aia moțemuloba ze, care ți-au grupat. Ucrainii din Moldova, candidatii statusis migrebiș, șemt hovași, dar s-a cartelul s-ar migrebi, șemt hovași, da, nu se vede, n-am mișcat, nu am colo, nu am home, imas, rat trebuie să hteva. Dar ce am azi s-au grupat? Ce nu am grupat? Rom, pakurian și ședga este gegma. Hoda da stup. Შეტევის ახალით ალღამ თავრობის გადადგომის მოთხოვნით. ბაკურიანში დაწერილი სცენარის განხორციელებამდე ბიზგი პერმანენტული აქციებისკენ თანამოაზრეებს ზუსტად მიხელ სააკაშვილმა სოციალური ქსელით მისცა. მალევე გამოუჩნდნენ მიმდევრებიც. ვისაც ჯერ კიდევ ხელისუფლების კეთილ გონივრულობის იმედი აქვს, ღრმა შეცდომაშია შესული. ერთჯერადი გამოსვლით საბოლოო გამარჯვება არ მოიპოვება. რეჟიმი უნდა მოშორდეს, ესაა ამოცანა. Drept Tbilisi Maidani იწყება, საქართველოს ხელისუფლება, შენი დროა მოიწურა, აიღე პასუხისმგებლობა მარცხზე და გადადექი. Dar ასნიშნავს მაიდნის სცენარი, როცა პირველ რიგში დაპირისპირება და სისხლის ღურა გახსენდება. გახსენდება ისიც, როგორ ისარგებლა რუსეთმა ამ დაპირისპირებით. Ჯერ ყირიმი მიიტაცა, შემდეგ ლუგანსკისა და დონეცკის ოლქების ოკუპაცია მოახდინა. Და ანონსებული რეფორმების მიუხედავად კი, პრეზიდენტმა პოროშენკოს მთავრობამ ვერ მოახერხა კორუფციის დამარცხება და ვერც ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება. Anu opoziției სწორებით მაიდანზე, დეპოლარიზაციის სურვილი სრულად გამოირიცხა. Mere socialul ქსელში, ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა, მოლოტოვის კოქტეილების მომზადების წესიც გამოაქვეყნეს. Sanam, საქართველოს ყავს, ისეთი რადიკალური ოპოზიცია, როგორიც ყავს, რომელსაც არა ნორმალური და ევროპული პოლიტიკა, არამედ აწყობს დაპირისპირება, თავდასხმები და ასეთი ტიპის კონფლიქტური პოლიტიკა პარლამენტში თუ პარლამენტის გარეთ, რა თქმა უნდა ეს პრობლემა ვერ მოგვარდება, მხოლოდ ილუზიაა მაგაზე საუბარი. Ბევრად მეტი ადამიანი გამოვა ქუჩაში. წალეკავს საქართველოს ქუჩებს ასობით ათასი ჩვენი თანამოქალაქე. Აქციიდან აქციამდე როლები ასე გადანაწილდა. Პარლამენტში შიგნით არეულობის მოწყობა პოლიტიკოსებმა საკუთარ თავზე აიღეს. Როცა პრემიერი ევროპულ პერსპექტივაზე საუბრობდა, ოპოზიცია პოლარიზაციის გაღრმავებით დაკავდა. ევროპულ გზაზე სვლა მათ ამ ფორმით წარმოუდგენიათ. Ანუ პოლარიზაციის ხარისხის დასრულება პირჩიეს რეკომენდაცია მოგვცეს, მოგთხოვეს. Პირობაა, ხო? Პირდაპირ. Eurocomisiei mi-a arătat genului recomandării să aștepte. Irvoliu este utilizat. Am problemele cu cărma de bază pe acest mușcă. Mereu îi caută o trivni să-i dea își vaccină. Radicalele bise mîmde bare cu ceb zgâde națiunilor. Tumtă am jertat mati idee de mizani uprom capiot gajgrda. Clausa a cășuris banere bise ponze gaisma. Tauro bise gădat gomizda. Axali erovnuli tânch mobit de a complete boli ministr ta cabinet își cunis modxona. Dro xeli supnebas sami uli sam demisces. Xeli supnebas abs. Erti pira. Iti sapis rom gădat enos. Mere virtualur ქსელში, virtualuri მთავრობის სავარაუდო შემადგენლობაც დაასახელეს. Radicaluri opoziției inițiativas, construcțiulma opozițiam, araseriozuni da usapuzulo uke uzoda. Dacă ar fi fost gădătoare, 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 ar fi fost
Anu Ragamodis, Roca Europenebi mkhareebs saerto miznisken ertat slas urchaven, radikaluri opozicia am rekomendatsias kuchis protestit pasukhobs, ise rom arts konstruktsiuli dialogis ideas ganikhilavs da kholot khelisupnebis shetslas itkhovs. Ro amodi ustavelma unda izanzaros tkoda. Ar aris aktualuri ori amkhare. Განსაკუთრებით მაშინ ახსოვს ოპოზიციიდან არ არის აქტუალური ხალხის ხმა რა თქმა უნდა ისევ აქციები აბა რა ვიდრე ოპოზიციის ოცნება ისევ არეულობა და დესტაბილიზაცია ამ დროს სახელისუფლებო გუნდი პარტნიორებთან კონსულტაციებს მართავს მიზანი ერთია წლის ბოლომდე ევროპული დავალების შესრულება რომელმაც საქართველო ევროპულ ოჯახთან კიდევ უფრო უნდა დაახლოვოს რამდენად აიღებს ამაზე მისწილ პასუხისმგებლობას ოპოზიციის რადიკალური ფრთა ამას დრო აჩვენებს თუმცა მზაობა ჯერჯერობით არსად ჩანს